თავდაცვის მინისტრმა ავსტრიის რესპუბლიკის ელჩთა თავდაცვის ატაშეს უმასპინძლა. ლევან იზორიამ არად ბეკოსა და პოლკოვნიკ ერიხ ზამბურგერს პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მხარეებმა ქვეყნებს შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის განვითარების სურვილი გამოთქვეს. ახლო მომავალში ავსტრიული მხარის დახმარებით საქართველოში საბრძოლო მასალების შენახვის სისტემის მენეჯმენტთან დაკავშირებით პროექტის განხორციელება იგეგმება. იზორიამ ავსტრიის ელჩსა და თავდაცვის ატაშეს საქართველოს თავდაცვის უწყებაში განხორციელებული რეფორმების და ტრანსფორმაციის პროცესის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ჩვენ ვიწყებთ გარკვეული სტრუქტურული და ფუნქციური ხარვეზების იდენტიფიცირებას, ასევე პირველ რიგში აქცენტს გავაკეთებთ პერსონალის მომზადებაზე და შემდგომ განვითარებაზე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასევე შეარაღების იდენტიფიცირება, მისი ვარგისიანობის დადგენა. საქართველოს და ავსტრიას შესანიშნავი ურთიერთობა აქვთ. ვცდილობთ არსებული თანამშრომლობა გავზარდოთ და გავაფართოვოთ. დღეს იხსნება ერთიანი უსაფრთხოებისა და თავდაცვის პოლიტიკის კონფერენცია, რომელიც სხვადასხვა სფეროს მოიცავს. მასში მონაწილეობას ავსტრიის მხარეც იღებს. საქართველოში კი ევროკავშირის მონიტორინგის მისიაში ვართ ჩართულები. სურვილი გვაქვს საქართველოს სამოქალაქო და უსაფრთხოების სექტორთან თანამშრომლობა გავაღრმავოთ. საქართველოს ტურიზმის